სამშენებლო მასალად, თავისი კეთილინებით და თქვენ ითხოვდით, რატომ არ ხდება დროულად, რატომ არ უზრუნველყოფს პორტი ამ სამშენებლო მასალის გამოყოფას. ანუ იყო ეს საკითხი, ამ საკითხს მოყვა. ეს დასრულებული სოციალური საკითხი ხება ეს და ქალაქში არსებულ საკითხს და ბავშვებს. ამ ეტაპზე თავს ვიკავებ ჯერჯერობით კონკრეტიზაციაზე. და წინა საარჩევნო პერიოდში ეს არის შიდა დასაქმების საკითხი არის ჯერჯერობით. Odisat gavarqvit shigen cheirobes gaqtis ali. Am tkveni motkhovna. Sheizleba imotsas vadas. Ara tkveni motkhovna iqo tu ara ro sportul zarbazis saremonto samushobe momtar iqo drovlat. Konkretulat. Tavs vikaeb amitavze jerjerobit am sakten dakavshirit konkretizatsias. Თქვენ წინა წლებში იყავით ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი, თუმცა არჩევნების შემდგომ თქვენ საკრებულოში წარმოადგენთ ფრაქცია ქართული ოცნება დემოკრატებს. Ანუ ამჟამად თქვენ ქართული ოცნების პოზიციას იზიარებთ თუ არა და მის გუნდს უჭერთ თუ არა მხარს? Მე ერთი რაღაც იმას დაგიდათ, რომ მე არა ვარ ნაციონალური მოძრაობის წევრი. Ეს ფაქტორი ჩემს დიდ თქვა, რომ 2010 წლიდან, როდესაც იყო თვითმმართველი საარჩევნები. Ne, tu ai nașul ისგან მოლოგოში, უარს ვაცხადებდი საერთოდ შემოსვლასთან დაკავშირებით საქართველოს და თანამშრომლობას ნაციონალურ მოძრაობასთან. Თუმცა თქვენ ნაციონალური მოძრაობის წით მოხვდით. Თუმცა მოხდა ესეთი რაღაც, რომ რომელიც იყო ძალიან დიდი თუ გადავარკვევ ზეწოლას თქვით, მოთხოვნაც იმას დაკავშირებით, რომ მე ძალიან ბევრი ვიცოდი ჩემი საქმიდან გამომდინარე, ერთი და ორი წელი არ არის საქმეშო. Შეიძლება ისიც მოხდარიყო, რომ ჩემი სახე წარმოადგენდა მათთვის სერიოზულ ძალას და მათი იმიჯის აწევას, ალბათ ამასთან დაკავშირებით ძალიან დიდი თხოვნა იყო. როდესაც აქ არ გამოვიდა ფოთში ეს საკითხი, მე ზუდიში საწასულო რომ რამე შევსებასთან დაკავშირებით, რომ ეს სურვილი მაქვს და ამასთან დაკავშირებით უარი განაცხადე იქაც წასვლაზე და რეგისტრებასთან დაკავშირებით. Მაგრამ მოხდა ესეთი რაღაცები, რომ მოთხოვნა დაჟინებული ამასთან დაკავშირებით, რომ გვერდში დაგვიდეთ და რაღაც კონკრეტულად უნდა იყოს შენ აქ რაღაცები, ვეღარ გაქვთ უზრური გაქვთი მაგასთან დაკავშირებით. Ან თქვენ ნაციონალურ მოძრაობამ გაიძულა საკრებულოში მათი სიტ შესრულიყავით? Და თუმცა თბილისიდან დამიძახეს, ფაქტობრივად არის პიროვნება კონკრეტულად, რომელმაც დაურეკა თბილისში, თბილისში დარეკა, რომ ამასთან დაკავშირებით არის პრობლემა, ესე იგი უარსად. Და ვინ არის კონკრეტული ადამიანი? Ну, это არის ჯერჯერობით ამასთან დაკავშირებით საუბარი, იქნება მის. Იყო თუ არა ეს იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენი მეუღლის мама არის ბიზნესმენი და უკავშირდებოდა თუ არა რაიმე კუთხით ამასაც, რომ შესაძლებელია მას პრობლემები შექმნოდა, იმიტომ რომ გარკვეულ პერიოდს განმავლობაში ძალიან თხოვთ, რომ თავს ვიკავებ ამ ეტაპზე ყველანაირი კონკრეტიზაციის. Მე გეუბნები ზოგადად და რაც არის რეალურად ჩემი მიმართებაში და დაკავშირებით.
თქვენ გააქტიურდით კრიტიკული გამოსვლებით ოპოზიციური განცხადებებით არჩევნების შემდგომ პერიოდში, საპარლამენტო არჩევნების შემდგომ პერიოდში. Მანამდე თუ ეწინააღმდეგებოდით ნაციონალური მოძრაობის პოზიციას, რატო არ ხდებოდა ისე, რომ საკრებულოში იგივე რაიმე კონკრეტული საკითხის მიმართ მოიძებნებათ თქვენი გაკეთებული განცხადება, ასევე ოფიციალური დოკუმენტების მიხედვით ბიუჯეტთან დაკავშირებით თქვენ წარმოადგენთ სარევიზიო კომისიას, ასკვნა ყველა არის თითქმის დადებითი თქვენს მიერ გაკეთებული სარევიზიო კომისიის მიერ წარმოადგენილი დასკვნები ეს იმ პერიოდში, როცა ბიუჯეტში იყო საკმაოდ სერიოზული პრობლემები, იგივე დეფიციტთან დაკავშირებით, არაეფექტურ, არამიზნობრივ ხარჯებთან დაკავშირებით. Ანუ რატო ხდებოდა ესე, რომ წინა პერიოდში ესეც ხო არ იყო იმის ნაწილი, რომ თუნდაც ნაციონალური მოძრაობა აქაც გაიძულებდათ, რომ რაღაცა კრიტიკული დასკვნა არ და უარყოფითი დასკვნა არ დაგეწერათ? Შარშანდელი 2012 წლის ივნისის თვის სტრომის მასალებს, სადაც მე მიღავი წინააღმდეგ საკითხთან დაკავშირებით. ამასთან დაკავშირებით ძალიან დიდი პრობლემები შემოქმნა, იმიტომ რომ ეს იგი მეტყვი უარ აღმოჩნდილიყავი წინააღმდეგ რაღაც საკითხთან დაკავშირებით. Რა საკითხი იყავით იმ დროს წინააღმდეგ? ძალიან ბევრი საკითხები იყო მან ახლა სტომაზე და ერთი არის ფაქტი მიზნავად ასე რომ თქვენ შეგიძლიათ მან ნახოთ რომ წინააღმდეგ არის გასაკეთებელი ლაპარაკობთ რომ თქვენ არ გასწრებთ, მაგრამ არის ეგეთი რაღაც. Ანუ მე მომწონს საკრებულოს ხთომებზე საჯაროდ გამოსვლები არ გვახსოვს თქვენ ჩვენ არქივში თითქმის ყველა საკრებულოს ხთომას ეს ვესწრებით იცით ალბათ თქვენც და გვხედავთ ხოლმე, მაგრამ არ გვახსოვს ეს ბოლო პერიოდში გააქტიურდით ამ კუთხით. მე გეუბნებით არჩევნებამდე ოქტომბერში ვარ ჩვენთან გერჩენებოდი 3-4 სტრატეგიული პროგრამა ამ შემთხვევაში მე შემოვიფარგლები ძალიან მოკლე კომენტარით რომ რაღაც ინციდენტი მოხდა და მე ვფიქრობ რომ ძალიან უსაფუძვლო ალიგატოფურიას მხრიდან, ასე რომ ჯერჯერობით და კონკრეტებით რომ არ გითხრათ, ვსავლობ, მე თვითონ პირადად ვსავლობ ამის მიზეზებს, რაღაცებს და მე უფრო ფართო მასისათვის. ანუ იყო ის, რომ ხელით შეეხო. ახლა მე შევიკავებ თავს, ამიტომ უბრალოდ მე იგეთვით, რომ ყველაფერს აქვს თავისი ზღვარი და ამიტომ უფრო უკეთესი იქნება და უფრო პრიანი იქნება, რომ უფრო საფუძვლიანად შემისწავლე ამ საკითხს, მე თვითონ გავაკეთებ განცხადებას.